მიმდინარე კვირაში დაპირველი ქეითი ბრიგადის დაზვერვის ასეულთან აღვასრულეთ საველე სიტუაციური სწავლება, კერძოდ მდინარეზე ფორსირება სხვადასხვა მეთოდების გამოყენებით. აღნიშნული სწავლება როგორც ოფიცრებს, ასევე სამხედრო მოსამსახურეებს დაეხმარებათ სხვადასხვა ამოცანების წარმატებით შესრულებისთვის. სწავლება შევაფასე საბოლოო ჯამში დადებითად. მადლობას გადავხდით ჯარისკაცთა ოფიცრებს აღნიშნული სწავლების წარმატებით დასრულებისთვის. ასევე მინდა მადლობა გადავხადოთ ჩვენს ხელმძღვანელობას მაღალი დონისა და გვერდითგომისთვის, რათა შევძლოთ, დაგვეგმოთ და აღვასრულოთ ესეთი მნიშვნელოვანი საველე სიტუაციური სწავლება.